მშვიდობებით მას და გადაცემის მეორე ნაწილში ჩართვით შემოგვიერთდა ჟურნალისტი ირაკლი ჯანყარაშვილი და მასთან ერთად განვაგრძობთ მიმდინარე აქტუალურ თემებზე საუბარს. გამარჯობა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, იმედია კარგად გესმით ჩემი ხმა მიესალმები ობიექტივის მაყურებელს. დიახ, კარგად ისმის თქვენი ხმა ირაკლი 2 ოქტომბრის არჩევნებზე და პოლიტიკური სპექტრის აქტივობაზე ვსაუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში და ამ თემით გავაგრძელოთ თქვენთანაც საუბარი მძიმე სოციალური ყოფის და უმართავი ეპიდვითარების ფონზე, აი ამ პირობებში, რა შეიძლება ვთქვათ, როგორი წინასაარჩევნო კამპანია არის, შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ერთი თვით ადრე ქვეყანაში ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება თუ ვისკენ გადაიხრება ამ მომრჩეველი და ვის ამოირჩევს. თქვენი აზრით, რას ელოდება საზოგადოება 2 ოქტომბრის არჩევნებისგან, როგორი განწყობაა საზოგადოებაში და რამდენად სჯერა რეალური ცვლილებების ამ ქვეყანაში და კონკრეტულად თუ შეგიძლიათ ისიც რომ გითხრათ, რომელი ძალის განსჯერათ აი ამ რეალობის და ამ ცვლილებების. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ქართულმა ოცნებამ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად დასაწყის არჩევნების დასაწყისიდანვე დაიწყო საზოგადოების იმ აზრზე შეგუება, რომ კიდევ ერთ არჩევნებში ისინი ძალების გადანაწილებას იწყებენ და ამ აზრის ჩამოყალიბებას მათი ეგრეთ წოდებული კვლევითი ორგანიზაციები უწყობს ხელს. ეხლა რაც შეეხება მძიმე სოციალურ მდგომარეობას, იმის პარალელურად რომ საქართველოს ყველა რეგიონში, აბსოლუტურად ყველა რეგიონში არის მძიმე სოციალური ფონი, ამას ემატება უმართავი პანდემია, რომელიც ხელისუფლებამ ვერ მართა და ვერ გააკონტროლა და რომელსაც როგორც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში, ისე დღესაც იყენებს ერთ-ერთ ინსტრუმენტად და ბერკეტად არჩევნებში ამომრჩევლის დასწრების შესამცირებლად და ის კვლევები და ის რაღაც სტატისტიკები, რომელსაც ტელეეკრანებიდან მათი მაუწყებლებით და მათი ტელევიზიები გვიფრიალებს ყოველდღიურად, ამისი მთავარი მიზანი არის, რომ ამომრჩეველი შეიძლება ნაკლები ამომრჩეველი მიიყვანონ საარჩევნო უბნებთან, რადგან მათ კარგად ესმით, თუ საარჩევნო უბნებთან დადგება რიგები, მათ შეექმნებათ პოლიტიკური პრობლემა. ნაციონალურ მოძრაობამ და ქართულმა ოცნებამ დაიწყო დასაწყისში ვთქვი, რომ იმ აზრის შეგუება, რომ ისევ ძალების გადანაწილებას იწყებენ მათი ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევებით. თუმცა როგორც ჩანს, ამას არ დაჯერდა ბოკერია ჯგუფი და დღეს აწონდნენ თავიანთი რეიტინგი, გადახედენ მონაცემებს და ციფრებს და მიხვდნენ, რომ ერთი თვე არის არჩევნებამდე დარჩენილი და ვერ ასწრებენ სათანადო მოწყობილობას. და იწყება ოპერაცია არჩევნების თარიღის გადადგმა. დღეს არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, აი რა შეგვიძლია რომ თქვათ, რა რეალობის წინაშე არის ჩვენი ქვეყანა, რა მოუტანა რეალობაში ქართული ოცნების მმართველობის პერიოდმა ჩვენს ქვეყანას და აგრეთვე წინა ხელისუფლებაზე აღარ ვისაუბრებთ, ვინაიდან ვრცელი გამოგვივა ამ საკითხზე საუბარი. სინამდვილეში ის დაპირებები, რაც გვესმის წინასაარჩევნო პერიოდში, ის კვლევის შედეგები, რომელიც თქვენც ასევე აღნიშნეთ, სიღარიბესთან დაკავშირებით, როდესაც ვაკეთებთ აქცენტს და რეალობა როგორი გვაქვს ეპიდვითარების ფონზე განსაკუთრებით, როდესაც ქვეყანა გაჩერებულია და კრიზისშია ჩვენი ეკონომიკა, ხალხი გაღარიბებულია და ამის ფონზე სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლებისგან გვესმის, რომ ეკონომიკა გაჯანსაღების გზაზეა და სინამდვილეში სულაც არ უჭირს მოსახლეობას ასე. აი ეს ყველაფერი ეს განცხადებები რას ემსახურება და შევაჯამოთ რეალობაში რა გაკეთდა, რა დაპირებები შეასრულეს ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან დღემდე, იმიტომ რომ არაერთი დაპირება იყო ამ ხელისუფლების, როდესაც ხელისუფლებაში მოდიოდნენ და მათ შორის იყო ერთ-ერთი დაპირება სიღარიბის აღმოფხვრა. თუმცა დღეს ვერ ვიტყვით, რომ ამ მიმართულებით რამე წინ გადადგმული ნაბიჯი გქონდეს. თუმცა ნაცვლად ამისა ისევ გვესმის მათი მხრიდან 10 წლიანი სამოქმედო გეგმებს გვთავაზობენ, რომლის მიხედვითაც ისევ გადაიჭრება ის პრობლემები, რომელიც საზოგადოებას აწუხებს. აი, როდესაც ამ წლების განმავლობაში უკვე თითქმის 10 წელი, 9 წლის მანძილზე არც ერთი პრობლემა არ გადაიჭრა, 10 წელი სამომავლო 10 წლის იმედად, როგორ შეიძლება რომ იყოს საზოგადოება, რას ფიქრობ ამაზე? ნაცვლად ყობახიძის ოცნება ნაცვლად იმისა, რომ ფიქრობდეს საქართველოს მოსახლეობის და ქართული ოჯახების სიღარიბიდან გამოყვანის, ფიქრობდეს იმისა, რომ გააძლიეროს პირველ რიგში ქართული სოფელი, რაც თავშივე ნიშნავს იმას, რომ ძლიერი ქართული სოფელი ნიშნავს ძლიერ ქართულ ქალაქს და ეს არის ჯაჭვური რეაქცია და ეს მხოლოდ ეს ამოგვიყვანს ჩვენ გაჭირვებიდან. ნაცვლად ამისა ყობახიძის ოცნება დაკავებული არის ნაციონალურ მოძრაობასთან და ბოკერიას პოლიტიკურ ჯგუფთან საეთერო დუელით და დაკავებული არის ერთმანეთზე ხელის
დაშორით და ბრალდებებით. თუმცა საგულისხმო და მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ ქართული ოცნება უკვე მე-9 წელია ხელისუფლებიდან მოსვლიდან ერთი და იგივეს გვიმეორებს, რომ ბოკერია და სააკაშვილის დაჯგუფება არის დასაჭერი და არიან დამნაშავეები. თუმცა როგორც ისინი არა თავის მთავარ დაპირებას სამართლიანობის აღდგენის არასრულებენ, ისევე არასრულებენ მათ მთავარ დაპირებას ძიმე სოციალური ფონის გაუმჯობესებით და ბოლო წლებში მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ტიპის რეალობა, ორი სურათით. ეს არის ჭიდაობა ორ ძალას შორის, ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, რომელიც არ დასრულდა და მანამდე არ დასრულდება, სანამ ჩვენ საარჩევნო უბნებთან არ დავაყენებთ რიგებს და მესამე ძალას და იმ პატრიოტ ხალხს არ მივცემთ ხმას და არ დაუჭერთ მხარს, რომლებიც რეალურად ფიქრობს, როგორც სახელმწიფოს შიდა პოლიტიკის მოწესრიგების, როგორც სახელმწიფოს სოციალური ფონის, ქართული ოჯახების სიძლიერეზე, ასევე ფიქრობს სახელმწიფოს საგარეო პოლიტიკაზეც, რომლის პრაგმატულ ჭრილშიც განხილვა პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქართულ ეკონომიკას გადავიყვანთ იმ რელსებზე და თავს დავახსენებთ ამ 30 წლიან უაზრო რაღაც არარსებულ კარზე, ევროკავშირის კარზე კაკოს, თავს დავახსენებთ არარსებული ბაზრების დაპყრობის პერსპექტივებს და რაღაც ოცნებებს, რომელიც არ დამთავრდა ეს 30 წელია. ქართული ეკონომიკა დგას და იდგება სოფლის მეურნეობის ნაწარმზე, ქართული ეკონომიკა დგას და იდგება ტურიზმზე, რომელზეც გადავეწყოთ, თუმცა აგით ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ჩვენ დასახარბიელოთ და ჩვენ დასასრულებლად მოვირგოთ, თუმცა ჩვენ კარგად ვიცით რომ ერთი კონკრეტული ქვეყნიდან მოდის ტურისტი, რომელმაც როგორც აჭარის რეგიონი, ისე დანარჩენი რეგიონების უნდა შემოუტანოს ეს ფინანსური სარგებელი და ჩვენ სანამ არ გავაანალიზებთ და არ მივხვდებით ყველაზე მნიშვნელოვანს, რომ ჩვენ პირველ რიგში შესაძლებელი გვაქვს ჩვენი შიდა პოლიტიკა ამ მიმართულებით და უნდა გავხდეთ მწარმოებელი სახელმწიფო, რაც პირველ რიგში გულისხმობს ქართული სოფლის გაძლიერებას, ქართული სოფლის ნაწარმის გატანას. ერთადერთი და ყველაზე მსხვილ ბაზარზე ეს არის რუსული ბაზარი, რომელიც სრულად უნდა ავითვის ჩვენ და სრულად უნდა ავათვისებინოთ ჩვენს გლეხებს პირველ რიგში, რომლის ნაწარმის და რომლის ნახელავიც განთქმული იყო პოსტსაბჭოთა სივრცეში და დღესაც რუსეთში უზარმაზარი მოწონებას იმსახურებს, ეს იქნება ქართული ღვინო თუ ქართული ხილი თუ ეს იქნება ქართული სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელები თუ სხვადასხვა ნაწარმი, ამით უნდა მოვახდინოთ ჩვენ პირველ რიგში დავიწყოთ ქართული სოფლის შენება და სოფლის მეურნეობის ნაწარმის რუსეთში გატანა და რუსული ბაზრის ათვისება და არა გავაგზავნოთ რაღაცა უაზრო ასოცირების ხელშეკრულების ფრიალი, რომელმაც ჩემი აზრით მხოლოდ და მხოლოდ სტაგნაცია მოგვიტანა ეკონომიკის და ჩამოგრევა მოგვიტანა, აი თითქოს რამდენიმე წუთს აგართმევთ დავასრულებ აზრს, აი თითქოს ასოცირების ხელშეკრულება ისე აღნიშნა ამ ორმა ძალამ, რომ და ისეთი გახარებულები იყვნენ და ისე გვამცნეს მთელ საზოგადოებას და მთელს ქართულ ხალხს, რომ იფიქრებდი ქართული ეკონომიკა დაემსგავსება იტალიის ეკონომიკას, საფრანგეთის ეკონომიკას, გერმანიის ეკონომიკას, თუმცა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ამ ასოცირების ხელშეკრულებამ გარკვეულ ნაწარმზე აქციზის ფასის ზრდა მოგვიტანა. ერთ-ერთი შემოადგენელი ნაწილი იყო, რომელმაც ფასების გაძვირება მოგვიტანა. ანუ ასოცირების ხელშეკრულებამ იდეაში სამომავლო პერსპექტივაში უნდა მოეტანა აი დღე-დღეზე ევროკავშირის წევრობა, თუმცა ასოცირების ხელშეკრულების დღიდან ჩვენ კარგად ხედავთ, რომ სახელმწიფოში მხოლოდ და მხოლოდ ფასების ზრდა შეიმჩნევა და ამის პირველ რიგში თქვენ ყველაფერს ერთმანეთს უკავშირებთ, აი როდესაც ქვეყანაში არსებულ გამოწვევებზე ვსაუბრობთ, ქვეყნის შიგნით არსებულ გამოწვევებზე პირველ რიგში და ამის ფონზე ანუ სიღარიბე, ეკონომიკა, საგარეო საფრთხეები, ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, თუ გვინდა რომ გქონდეს თქვათ მყარი ეკონომიკა, ისე უნდა ვიზრუნოთ საგარეო საკითხებზეც, აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყანა ძლიერი ეკონომიკურადაც, აი როდესაც საგარეო საფრთხეებზეც ამახვილებთ ყურადღებას, ანუ სინამდვილეში მაშინ როგორი პოლიტიკა გვაქვს ამ მხრივ არჩეული, ხელისუფლება როგორ ურთიერთობებს ირჩევს საგარეო კუთხით და როგორი იქნება უფრო ეფექტური თქვენი აზრით იმისთვის, რომ გქონდეს მყარი ეკონომიკაც და რეალობაში ვიყოთ დამოუკიდებელი სახელმწიფო და არ ვიყოთ დამოკიდებული აი იმ სხვა პარტნიორებზე, რომელზეც თქვენც ისაუბრეთ. ჩვენ დღეს პირველ რიგში და ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა გავიგოთ ის, რომ ძლიერი ქართული ოჯახი ნიშნავს ძლიერ ქართულ სახელმწიფოს და ქართული ოჯახის სიძლიერე იწყება ქართული ოჯახის ფინანსური მდგომარეობის და დემოგრაფიული ფონის გაუმჯობესებით. ამ კიდევ ერთხელ 70 წელს დაუბრუნდები, იმიტომ რომ 70 წელმა მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს ტერიტორიული რღვევა მოგვიტანა და ქართული ეკონომიკის ჩამოშლა და ქართული ხალხის მიგრაცია და საოჯახებიდან ქართული ქალების და კაცების უაზრო გადინება და მათ შორის უკვე ახალგაზრდების დაიწყო. თუ იყო რამდენიმე წლის წინ ოჯახს ტოვებდა
ქართველი ქალბატონი, რომელიც ან თურქეთში, ან იტალიაში, ან საბერძნეთში მიდიოდა სამუშაოდ, დღეს უკვე მიდის კაცებით სამუშაოდ, დღეს უკვე მიდის ის მუშახელი, რომელმაც აქ უნდა დარჩეს და ქვეყანა ააშენოს და მიიღოს ამ ქვეყნის მშენებლობაში მონაწილეობა, ტოვებს საქართველოს იმისთვის, რომ ორი კაპიკი შემოუტანოს ამ ქვეყანას და აი ამ ყველაფერთან მიგვიყვანა პირველ რიგში იმან, რომ არასწორი სახელმწიფოს შიდა პოლიტიკა გვაქვს. არასწორმა შიდა პოლიტიკამ ჩვენ მოგვიტანა არასწორი საგარეო პოლიტიკაც ამასთან, რომელმაც ტერიტორიული მთლიანობის რღვევა გამოიწვია, რომელმაც გამოიწვია მძიმე დემოგრაფიული ფონი, რომელმაც შემდგომ მოგვიტანა და თავს დაგვატეხა სხვადასხვა საფრთხეების წარმოქმნა, სხვადასხვა სახის პროვოკაციები, ეს იქნება დავით გარეჯის დაკარგვა, ეს იქნება მუდმივი უკონტროლო სიტუაცია სამაჩაბლოს სამხრეთ ოსეთის საზღვართან, სამაჩაბლოსთან, აფხაზეთთან, ეს იქნება მუდმივი იმ რისკის ქვეშ დგომა, რომ ვიღაც კოლექტიური ბლოკერიები აქვს და რომლებსაც წითელ ხალით ჩასუგებს კობახიძის ოცნება მუდმივ პროვოკაციებს და რუსოფობიურ განწყობებს აღუდგებს ქვეყნის შიგნით, რომ ახალი ომი დაიწყოს და ამომმა კიდევ ერთხელ მოუტანოს კიდევ ახალი ერთმანეთთან დაგვიფაროს ახალი ტერიტორიის დაკარგვა ჩვენს ქვეყანას და აი ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან რა თქმა უნდა დაკავშირებული და ჩვენ უნდა დავიწყოთ ჩვენი ქვეყნის მშენებლობა პირველ რიგში საქართველოს საფუძველიდან, ანუ საქართველოს საფუძველი და ჩვენი სახელმწიფო ხო ჩვენი ოჯახიდან იწყება და თუ ქართული ოჯახი იქნება ძლიერი, ქართული სოფელი იქნება ძლიერი, თუ ქართული სოფელი იქნება და გლეხი იქნება ძლიერი, ქართული ქალაქი იქნება ძლიერი, თუ ქალაქი იქნება ძლიერი, ამ ქალაქში არსებული რესურსი, ინტელექტუალური რესურსი სწორად იქნება გამოყენებული, რომელიც კი არ დაიწყებს სახელმწიფოდან გადინებას, არამედ დარჩება სახელმწიფოში და ამ სახელმწიფოს მშენებლობას განაგრძობს. განაგრძობს დაიწყებს სწორი საგარეო პოლიტიკის კეთებას, დაიწყებს და სწორად მიუდგება სახელმწიფოს ეკონომიკის მშენებლობასაც და იმ რაღაცა პირველ რიგში ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ უნდა გავიგოთ. აი მარტივი ლოგიკა არის, ხო, 2+2=4-ია. მოვაწერეთ ხელი რაღაც ასოცირების ხელშეკრულებას, რომლის შემდეგაც ჩვენი ქვეყანა უნდა აშენებულიყო და მინიმუმ ჩვენი ეკონომიკა უნდა გათანაბრებული იყო თითქოს საბერძნეთის ან იტალიის ან გერმანიის ეკონომიკასთან. თუმცა ჩვენ ხო ხედავთ ამას, არა? ჩვენ ხო ეს ჰაერიდან არ მოგვაქვს. კორონამდეც, აი პანდემიას რო დავაბრალოთ, რომ ფასები იზრდება პანდემიის გამო. ჩვენ ხო პანდემიამდეც ქონდა ამ ფასების ზრდა. ასოცირების ხელშეკრულებას ხელი თუ მოვაწერეთ და ევროკავშირის კარამდე ერთი ნაბიჯი გვაქვს დარჩენილი და სადაცაა შევახებთ, მაშინ ბატონი მიშელი რატო გვეუბნება, რომ კიდევ ერთი თაობა გჭირდებათ ევროკავშირში შემოსასვლელად? აი უფრო მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. ამერიკის შეერთებული შტატები არის, რომელიც შემთთვის არის ამერიკული საოკუპაციო რეჟიმი და ამ რეჟიმის წარმომადგენელი კეილი დეგნანი, არის ჩვენი თვითონ სტრატეგიული პარტნიორი, რომელმაც 300 მილიონიერმა ამერიკამ წარმოიდგინა 3 მილიონიან ქართველს, რომლის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორადაც მოიაზრებს თავს, მოქალაქეობას თავი დავანებოთ სახელმწიფოში შეშვების პრობლემები შეუქმნა. თუ ჩვენ რუსეთის საზღვარს გადავკვეთავთ და იქ ჩვენს მეგობრებს, იქ ჩვენს ნათესავებს, რომლებიც მრავლად ყავს და 9 მილიონამდე არის, თუ არ ვცდები მათი რიცხვი, მოვინახულებთ და ჩვენ მოვიაზრებთ მოსკოვს მტრად და რომლისგანაც მოდის ყველაზე მეტი ტურისტი და რომელიცაც ვართ ასე ღრმად და ასე მაგრად დამოკიდებული, მოვიაზრებთ მტრად. აი ის ქვეყანა ფიქრობ უფრო შესაძლებელია ეს ყველაფერი ახლო პერსპექტივაში რას ფიქრობ, გაითვალისწინებს ხელისუფლება თუ ამ ხნის განმავლობაში არაფერი არ გააკეთა ამ წლების მანძილზე? არ მაქვს, რა თქმა უნდა, არ მაქვს მოკლედ რომ იპასუხოთ, უნდა დაგემშვიდობოთ შემდეგ. რა თქმა უნდა, არ მაქვს კობახიძისგან და ბინერაძისგან რაღაცა იმის ილუზია, რომ ის პრაგმატულად განიხილავს ქვეყნის საგარეო პოლიტიკას, შეხედავს პრაგმატულ ჭრილში. არ მაქვს იმის ილუზია, რომ ის თავს დააღწევს ხელისუფლება თავს დააღწევს ამერიკული საოკუპაციო რეჟიმის. თუმცა საზოგადოებამ რაღაც უნდა მოიმოქმედოს ალბათ არჩევნებზე და რაღაც უნდა შეცვალოს ხო უკეთესობისკენ. კი, ერთადერთი და ყველაზე გამოსავალი არის თავი გამოსავალი. არჩევნები და საარჩევნო უბნებთან რიგების დაყენება. და ამ საარჩევნო უბნებზე მესამე ძალის და ამ შემთხვევაში სრული პასუხისგებლობით ვამბობ და ჩემს ყველა მეგობარს და გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სამწუხაროდ არა გვაქვს დრო რომ უფრო ვრცლად ვისაუბროთ, უნდა დაგემშვიდობოთ მაყურებელს შევახსენებ რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი ჟურნალისტი ირაკლი ჯანყარაშვილი იყო. თქვენთვის კი ბორენა ონიანი მუშაობდა, ეს იყო გადაცემა დღის სტუდია. გმადლობთ იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. წინ საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ, არ გადართოთ, ნახვამდის.